მოგესალმებით. თქვენ უყურებთ შინაურულს, ყველაზე მარტივ რეცეპტების არხს YouTube-ზე. დღეს დონატების საუკეთესო რეცეპტს გაგიზიარებთ. შინაურულზე არის სხვა უამრავი ფუნთუშების რეცეპტი, ერთ ალბომში ფუნთუშები. Маш ассе 200 მილილიტრ თბილ რძეში გავხსნათ ერთი ჩაის კოვზი საფუარი და ჩავასხათ ჯამში. დავამატოთ ერთი ცალი კვერცხი, ნახევარი ჩაის კოვზი მარილი და ერთი ვანილი. აქვე ჩავამატოთ 100 გრამი შაქარი და კარგად ავურიოთ. გავათნოთ 50 გრამი караკი და ჩავასხათ ჩვენს კვერცხის მასაში. დავამატოთ 350 გრამი ფქვილი პორციებად და მოზილოთ ცომი. ცომის მოზელვის შემდეგ ჩავამატოთ 2 სუფრის კოზი ზეთი და კარგად მოზილოთ. სანამ ზეთი კარგად არ შეიზილება. ცომი დავდგათ თბილ ადგილას, ან შევფუთოთ თბილად. ცომი მალევე ამოფულდება, რომელიც გადავიტანოთ მაგიდაზე და კვლავ კარგად დავამუშავოთ. აი, ასეთი არაჩვეულებრივი ცომია. საცხობი ქაღალდი დავჭრათ ოთხკუთხედებად. ცომი გავაბრტყელოთ და მისგან ამოვჭრათ რგოლები, ჭიქის ან სპეციალური ამოსაჭრელი საშუალებით. ხოლო შემდეგ ამ რგოლებში ამოვჭრათ ასევე შუაგული. მომზადებული ფუნთუშები დავდგათ თბილ ადგილას, მე ვდგამ ოდნავ თბილ ღუმელში. და შევწვათ ბლომად ზეთში, ჯერ ქაღალდიანად, ხოლო შემდეგ ქაღალდი ამოვაცალოთ. ეს იმისთვისაა, რომ ფუნთუშებმა ფორმა არ დაკარგონ. შევწვათ ორივე მხარეს შეწითლებამდე. დონატები გავაცივოთ და შემდეგ გავადნოთ 200 გრამი შოკოლადი და მათში ამოვავლოთ დონატების ზედაპირი. ჩვენი მომზადებული შოკოლადიანი დონატები გავაგრილოთ, სანამ შოკოლადი არ შემაგრდება. შეგიძლიათ ზემოდან მორთოთ სურვილისამებრ, ან ამოავლოთ თეთრ შოკოლადში, როგორც თქვენ გენებოთ. უგემრიელესი და უფაფუკესი დონატები მზად არის, როგორც ხედავთ, მათი მომზადება არც ისე რთულია, მაგრამ შედეგი არის გასაოცარი. ასეთ გემრიელ დონატებს ვერსად ვერ დააგემოვნებთ. დღეს სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ შინაურული, რომ არ გამოგჩეთ არც ერთი მარტივი რეცეპტი. მადლობა, რომ გიყურეთ მომავალ რეცეპტამდე.